მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ დარჩა სულ რაღაც ერთი კვირა ფასდაკლების დამთავრებამდე სასწაული საოცარი კოლაგენის, რომელიც შეგიძლიათ შეიძინოთ 30%-ის ფასდაკლებით, წარმოიდგინეთ. ამის გარდა, რომ ფასდაკლება სულ რაღაც 13 ნოემბრამდე არის, თქვენ შაბათს, ვინც ცხოვრობთ თბილისში, შეგიძლიათ მოხვიდეთ ჩვენ პრეზენტაციაზე, სადაც ჩვენ ამ კოლაგენზე მოგიყვებთ ინფორმაციას, რა არის, როგორია, რისთვის არის კარგი, რას უხდება არა მარტო ვიზუალს, არამედ ორგანიზმისთვისაც, რატომ არის კარგი, ხო, ფრჩხილები, თმები და ასე შემდეგ. სადაც შეძლებთ დააგემოვნოთ, არა მარტო პრეზენტაცია მოусმინოთ, არამედ დააგემოვნოთ. ასევე გვექნება ძალიან მაგარი ნიღბების პრეზენტაცია, აი ესეთი. ეს არის ახლა ამ წუთში კოლაგენის, მაგრამ არის სამნაირი ნიღაბი. ამისიც დაფენის შესაძლებლობა ექნება, ანუ დატესტვა. შეძლებთ გასინჯოთ რა გემრიელი არის ეს და მიხვდეთ, ანუ გჭირდებათ, არ გჭირდებათ, ამიტომ ჩვენ ვაკეთებთ ამ პრეზენტაციას. მინდა გითხრათ, რომ ადგილები არის შეზღუდული, თუ გინდათ რომ დაესწროთ, აუცილებლად უნდა მომწეროთ პირადში, რომ თქვენ ადგილი დაიჯავშნოს, იმიტომ რომ ეს ტარდება ჩვენ შენობაში კომპანიის, ადგილები არის შეზღუდული და ანუ ძალიან ბევრი ადამიანი ვერ დაიტოვა. წინა იმაზე ძალიან დიდი აჟიოტაჟი იყო, ძალიან მოეწონათ ჩვენი კოლაგენიც და ნიღბებიც და ამიტომ გადავწყვიტეთ, სანამ ფასდაკლებაა, რომ კიდევ ერთი პრეზენტაცია ჩავატაროთ. კიდევ როდის ჩატარდება, არავინმა არ იცის. შესაძლოა საახალწლოდ, მაგრამ ესეც ზუსტად არ ვიცით. ანუ შეიძლება წელს აღარც კი ჩატარდეს. ამიტომ გირჩევთ, რომ აი თუ ეძებთ ხარისხიან და ნამდვილად მუშა კოლაგენს, მოხვიდეთ, გაიგოთ ინფორმაცია, შეისწავლოთ, დააგემოვნოთ და მიიღოთ გადაწყვეტილება. გიღებთ თუ არ გიღებთ, გინდათ თუ არა. დასწრება არის და უფასო, ამიტომ არის მარტო დაჯავშნა, ანუ მე რომ ვიცოდე, ნამდვილად მოხვალთ, იმიტომ რომ ნუ ადგილები შეზღუდულია და ახლა 50.000 კაცს ვერ დაეტოვეთ ჩვენთან. ხო და ნუ მაქსიმუმ ესე 20-25 კაცამდე შეგვიძლია მივიღოთ. ამიტომ ვინც პირველი მომწერს და დაჯავშნის ადგილს, ის შეძლებს აი ეს უნიკალური კოლაგენი, შეძლებს ამის დაგემოვნებას და ნაღდად მიხვდება, რომ მართლა რა მაგარი გემო გვაქვს, იმიტომ რომ ძირითადად ბაზარზე რაც არ კოლაგენი საშინელი დასალევია და მე თვითონაც მეგონა რომ ამას ვერ დავლევდი, მაგრამ აი ძალიან მაგარი მჟავე ვაშლის გემო აქვს, ვაშლის წვენის რა, გემრიელესია. თბილისში 8 ნოემბერს 12 საათზე უზნაძის ქუჩაზე მოდით და მომწერეთ და დაგარეგისტრირებთ თქვენ აუცილებლად და დაგიჯავშნით ადგილს, რომ ნამდვილად თქვენ შეგვხვდეთ ნიღაბიც და კოლაგენიც.